Çaytu. Gey laivşi vat. Medya hıma gastıldı. Hıma randıyla da gastıldı ama şey yapası hep sağlık. Bak olur böyle. Bakın çöpten açacağız çünkü. Evet, çart oluyor bu laivşi vat. Daha bir fışıltıkını görüyorum. Kapısı biraz uyuyor sonuçta. İsmin su ekle kardeşim bu. Bu rasyon zaptı. Sertin şovisu. Osmusur sadgı uzdekte bak. O gibi problemi bir ağırın duvar. Cablar magajını. Gide oraya atsa. Dekin kuru. Problemi bir. Saraketo sistemi su için de bak. Dedem iz azıcık. Ama dön. Eskada salakı problemi untavar ekiyon. Untavresi. Sakit gıda uçkudu. Torku ilaçı. Da. Gangli. Dahçenin periyotçu. Bekne bak. Titkis kolduğu bir şey. Facebook live. İmediyes gamu ayseti hal mokle da ara gada tutuli audensiye bit kuenta magrim audensiye bit sakit hepsi da kuşudeba şehodre bit adgan vimeore televiziye bit absolutur umravle suba uke dabrunda parti formatçi da kuela tavisi partiis liderte gada tutuli bit khanzuan bit mokle sene İsin tavuş plevyalı narçın ne bambe, sadece o kampanya izdur suka filan dişi kuyudan sahtezler. Ves çavutarı briefing in temazı, listavazı etsin dekla şeyler tuhut. Art sertma televizyon var açıyor, art tavar var, art ustalar var, art inedma. TV pirul maçın madudeli var, dama finge bulu, aram tavarı monak otebi. Vergi gibi dama kurulu mevrga gibi ramadudat listavan dudat. Da ayamit dam tavudan teliyes Sabrifingo voyajı prevandeli. Ama sakit hemen sistem oturdu da yürüyüşün vitkarı tırılıyor, kavit batumçı. Asıl olup da adamın da okudu ki her asıl central olma oydanızı distansiyiz datsvit iskiden rakamında hamsil tüseşi da açvende simxolu da mxolu çem yasula tribunası. Da hadiseti katsi ikmusulu adı anakız makurubes ez nüznobrivi ფორმატია იმის ათვისრომ საკუთარი პარტია ვინც აფინანსებს ბაქტერიოზებს და მისპატრონებს ის წარმოაჩინონდა ვინმეს რამე ზედმეტი რეჯიმის წარმოუდეს. საქმე უნდა ეს უშედეგობა მომე დაწმობულია ხალხი უკვე მიხვდა რომ ლებრუსული პარტიის ხელისუფლებაში არ მოსული და არ არჩევით დაემართა ქვეყანას ის უბედურებები რაც გავიარეთ ხალხი ამას კარგად მიხვდა ადრე სიყვარული არ გვაკლდა მაგრამ ეხლა სიყვარულთან ერთად ფადაჭერის ძალიან დიდი მუხტი მოდის ჩვენ დავიარეთ სოფლები ქალაქები ყველა ოჯახში შევედით და კიდევ აღზევით ამ პროცეს და ვიცი ზუსტად განწყობა ადამიანების ეხლა ის უცხოური სააგენტოების დაწერილი რეიტინგები რაზეც ვისაუბრეთ გულიდან კი არ მოდის რა ფინანსაც გადაუხდიან ისე იწერება ყველაფერი და ვისაც თავში რა მოუვა აზრად ისეთ ციფრებს გავაზობენ მაგრამ ჩვენი ხალხი ბრძენია და აღარ მოტყუდება აი ამ რეიტინგული მანიპულაციებით და სწორედ ამის თაობაზე მე და მოგახსენოთ რომ გუშინ გამოცხადებული ინრუსაუბზე აღარ ვსაუბრობ ეხლა ეს ივანიშვილის კანტორად გადაიქცა, იმედზე და მაესტროზე, მეხლა რა უნდა გითხრათ, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ოპოზიციური ტელევიზიები უკვე გადავიდნენ საკუთარი პატრონების რეკლამირებაზე და ეს შეიძლება ბუნებრივიც არის, მაგრამ ეხლა რაღაცა ზომიერება უნდა დაიცვა და როდესაც ტრიბუნაზე ავდივარ და იქ ათასობით, ასობით კაცია წინ ის ხალხი უნდა აჩვენონ ხალხს პატრონებს, ეს ძალიან უხეში ნამუშევარია და საკუთარ რეიტინგს და გამჯერებლობას კარგავ შემდგომ უკვე სხვა ისტორიული პროცესების დაშუქების დროს. ხო და აი ეს რეიტინგები გუშინ რაც გამოაცხადა მთავარმა აქმა, მთავარი აქმა მოგესალმებით, სააკაშვილის რა თქმა უნდა დასემალიერები, რუსებს უკვე დაპარი და ბრემენი გვაშუქებდა და ასე თუ ისე დიდ სამსახურს მიწევდა, მაგრამ ეხლა უკვე ფაქტურად მოექცნენ პირველი შეფის გავლენის ქვეშ სრულიად. ამიტომ მე არ მინდოდა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ არ არის დაფარული რაც არ გაცხადების. დღეს მიხეილ სააკაშვილი პირადად წერს, ხმის პრობლემაა ის ბეჟანის წერს. Ну, а вот ის მის ახლა შედარებით გამოჯობესებია. ბეჟანი ახლა შენს უყურს გაგდა ჩვენ რა გაწუხდეთ რა ძალიან რა. Და საერთოდ რო დაიკარგე ზოა წაიმუშავა პარტიულად იქ სოფელში ამოკოტრელება ყველა ვიცით. ეს მეგობრული შენ
ხო. სააკაშვილმა მორიგი რეიტინგები დაგვიწერა კიევში და გამოაცხადეს სუხელ მთავარი არქის პირით და ჩვენ დაგვიწერეს ნუ 2 და 7. თვითონ სააკაშვილსაც უარჯერა ესეთ რეიტინგი. ეს ყველაფერი ხდება იმიტომ რომ მზადდება ორ პოლუსიანობის მოდელი, ანუ ხელისუფლებაში ბიძინა და მიშელ თავარ ოპოზიციონერად. აი ეს რაც ამ წლებში გაათამაშეს, იგივეს გაკეთებას აპირებს ეს ორი ბატონი, რომელთა შუამავალიც უკვე ციხიდან გამოვიდა, ანუ მერაბიშვილი მოგესენებათ არის ლიუბინჩიკი ივანიშვილის და ასევე სააკაშვილის და ის აქტიურად ტრენებს ამ ორ სუბიექტს შორის და არავითარი კომუნიკაციის პრობლემა მათ არ აქვს. აქვე მე ვადასტურებ უდეს პატივისცემას დაცმოძრაობის მისი აქტივისტების და წევრების მიმართ, რომელთანაც ჩამომიყალიბდა და სამუშაო კარგი პარტნიორული ურთიერთობა ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც შევძელით წარმოუდგენელი და მთელი ოპოზიცია ერთად შეიკრიბა ლიბერალური პარტიის ფორმატში, როგორც ამბობენ, მე მქონდა ეს მოდერაციის ფუნქცია, რომელიც წარმატებით განხორციელდა იმ გაგებით, რომ გადავამტვირეთ პოლიტიკური სისტემა ქვეყნის, შევცვალეთ კონსტიტუციური პრინციპები, მოვიცილეთ ეს მაჟორიტარიზმის ბაცილა და ავთვისებიანი სიმსივნე და გადავიდეთ ქვეყანა პროპორციულ მოდელზე, სადაც გამორიცხულია ერთი პიროვნების ბატონობა, დიქტატორების წარმოჩინება, კერპების შექმნა და სადაც იქნება მრავალპარტიული მმართველობა და ყველა პარტია გაუწევს ერთმანეთს კონკურენციას, მაგრამ რა თქმა უნდა ამ ფორმატში ლიბერალურ პარტიას უნდა ქონდეს ყველაზე მეტი ხმა, ყველაზე მეტი გადაჭერა, საკონტროლო პაკეტი. უმრავლესობა კი არა, საკონტროლო პაკეტი, რომ იქ მოხდეს გაბალანსება საზოგადოებრივი პოლიტიკური ურთიერთობების რეგულირებისას, ისე რომ ოლიგარქიამ კლავა გაჯობოს და კლავა ჩაიგდოს ძალაუფლება, იმიტომ რომ თითქმის გარშემო ყველა სხვა პარტიებში ოლიგარქები მეფობენ და ოლიგარქები აფინანსები და ოლიგარქები ხელმძღვანელობენ. ახლა შეიძლება სულ აღარ წავიდეთ, მიხეილ სააკაშვილმა თავის პარტიულ სიაში გამსვლელ პოზიციებზე ჩაწერა 5-6-7 ოლიგარქი, ჩოჩელი, ტიპიური ბანდიტი ოლიგარქი, ნიკოლაიშვილი, ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი, მილიარდერი, კურდი, რომელიც აფინანსებდა ასევე ოცნებას წინა პერიოდში, ოქრიაშვილი, ჩვენი წამლებითა და სიცოცხლით მოვაჭრე მილიარდერი, მიაფთიაქე, PSP, დილარ ხაბულიანი, რომელმაც ჩააბარა მტერს პირველი ხელისუფლება, ზოგადად დამსახურდა ეს თავი მოვემტყოფა, შეაწყდა მინისტრი იყო და დაამხობი ეს ხელისუფლება გახვე ქვეყანა სამოქალაქო ომში შარში უბედურებაში, რომელიც შედეგებს დღეს ვკრეფავთ, ისიც ოლიგარქიული კვოტით იქცევია. ამიტომ ოლიგარქებია გარშემო პოლიტიკოსებს და პოლიტიკურ პარტიებს დახმარება უნდათ ანტიოლიგარქიულ პროცესებში და აი ამ საქმეში გამარჯვება ნიშნავს ქვეყნის გამარჯვებას, ნიშნავს ქვეყნის დახსნას ცხოვრებიდან, ნიშნავს სიმშილის, სიღატაკის, უმუშევრობის, სოციალური გაჭირვების დამარცხებას, ნიშნავს საერთაშორისო მდგომარეობაში საქართველოს პოზიციების განმტკიცებას, ნიშნავს დეოკუპაციის დაწყებას. ერთადერთი ანტიოლიგარქიული ძალა ლიბერალური პარტია. ჩვენ ხო ეს 30 წელი არ გვიბზულია ფულზე, მიუხედავად და დაბრალების 1000 სიბინძურე, ხო? ფულზე არ გვიბზულია. იმაზე რა ქვია, რომ სიმდიდრე გვეშოვა, რომ ოლიგარქების ყურმოჯული მონები გავხდარიყავით, მათი ხელმძღვანელობით გვემუშავა, მათი შეკვეთები გვესრულებინა. ამიტომ ვიყავით გამოყრილი პარლამენტიდან და ამიტომ იყო, რომ ჩვენს გამო გადატრიალებები მოაწყვეს და ჩვენს გამო გაღალბებების მთელი სერები ჩაატარეს წლების მანძილზე. ამიტომ აფინანსებდა ვარდების რევოლუციას ბიძინა ივანიშვილი, ჩვენ რაიმე სერიოზული სეგმენტი გამოსულიყავით და ბოლოს თვითონ მიშას გადააგდო და ძალაუფლება ჩაიგდო სრულად ხელში, რასაც უნდა თუ არ დაუჯერეს. შესაბამისად, ახლა ისევ ჩვენზეა მთავარი აქცენტი აღებული ოლიგარქიის, რომ რაც შეიძლება ნაკლები კომპონენტი შევიდეთ პარლამენტში, ნაკლები პრობლემა შევქმნათ, მეტი იკურდონ, მეტი მოითვისონ, მეტი წაიღონ და ჩვენ უშვით მარტო ხელს. და სამწუხაროა, რომ მიშა ისევ ამაში შეკვეთის შემსრულებელია ჩვენ წინააღმდეგ. ახლა არდაგიმალო და მისის პოლიტიკური კარიერა დაიწყო და ჟვანიას, გადაცული ჟვანიას, ჩვენ წინააღმდეგ ბრძოლით, ლიბერალური პარტიის წინააღმდეგ ბრძოლით. მათ გააყალიბეს ჩვენ რჩევები 99-ში პარლამენტში არ შეგუშვეს. სწორედ ისინი აი ესე წერდნენ, ასე იწყებდნენ რეიტინგების წერას, პატარა რეიტინგებს და ბოლოს ეგზიტ პოლში დაგუჭავდნენ ასევე გაღალბებულ მონაცემს და მერე საუბრო კომისიებში იწერებოდა იმ ეგზიტ პოლის მიხედვით მონაცემები. ასე გამოყალიბეს 2003-ში არჩევნები და მერე რევოლუციას მოუწვეს და პარლამენტიდან დაგუთხოვეს, ესაც მიშას ხელი გაკეთდა. 2004-ში 0.1% დაგვაკლო მიშა, რომ პარლამენტში არ შევეჩვით, ჩამოიყვანა გოგო გამსახურდია საზღვარგარეთთან როგორც ოპოზიციონერი, მასაც დააკლო, არ შეუშვა პარლამენტში, მაგრამ ასე ვთქვათ, აი ჩვენი ხმები გაყო ამით. ნუ გოგო უცხოეთში იყო, მაშინ
кайфанда ვერ მიხვდა სიტუაციაში რა შარში გავდეს ეხლა კი ნანობს ალბათებს ხო ასევე იყო 2008 წელს რომ მოვნებიან რომ პარლამენტში ბოიკოტი გამოცხადდა არ შეხოდი იმით არ შევედი რომ გაგვიყავდეს უცხოთ იმ დონეზე რომ ფრაქციასაც იორქმნით პარლამენტში ფრაქციას აკუნდა და რა თქმა უნდა ბოიკოტი გამოცხადეთ სხვა ოპოზიციასთან ერთად რომლებიც ასე ვაშინდნენ პარლამენტში ხო აი ასე იყვნენ მიჩოულები მართველი ოლიგარქია ჩვენს მიმართ პოზიციების გატარებას ჩვენს მიმართ ბრძოლას და დღესაც იგივე საგძელებს მიხელ სააკაშვილი ან გუშინ რაც დაწერა ეს არის სირცხვილი მის პოლიტიკურ ბიოგრაფიაში გარდა იმისა რომ ახლა მე ამ თემებზე არ ვსაუბრობ იმიტომ რომ ვაერთიანებთ ოპოზიციას იმიტომ რომ ჩვენ ერთად უნდა შევიკრიბოთ ერთად უნდა მივაბაროთ პოლიტიკურ სამარეს აი ეს რეჟიმი ამიტომ მე მაქსიმალურად თავს ვიკავებდი ეს პერიოდი გამოპასუხებისგან ბატონი მიხეილის მისამართით თუმცა ის არ აკლებდა ძალას რომ რაც შეიძლება მეტი პრობლემა შექმნოდა და არ მომხდარიყო გაერთიანება ეს რა თქმა უნდა დიდი იწოდა ჩემში ყოველთვის რატომ დაწყობდეს დევნილ პრეზიდენტს გაერთიანებას ხომ მისთვისაც კარგია მისი პარტიისთვისაც კარგია რეჟიმი ხო დამარცხდება ეს მართლაც გაუგებარია ბოლომდე ჩემთვის თუმცა გარკვეულწილად გასაგებია იმიტომ რომ მიშას ურჩევნია რომ ან თვითონ იყოს პირველი ან თუ არ იქნება პირველი იყოს ივანიშვილი იქიდან ლაზღოს იქიდან აგინოს და იყოს მთავარი ოპოზიცია აი ეს არის ამის ელემენტარული ახსნა მან არაერთი სერიოზული მიზანი ჩაგუშალა იმ გაერთიანებულ ფორმაში რეგიონებში საერთო მაჟორიტარებზე იდეები და წელდადებები ჩამოშალა და დააყენა ეხლა ის ბასიშვილი რა დააყენებინა გორში არ შეიძლებაოდა ზონდერი იყო ჩვეულებრივი რა უნდა ბასიშვილს რა უნდა ჩოჩილს ცხეთა მთიანეთის მაჟორიტარად რომელსაც აკრიფა და გაღლიტა და მიიტაცა მთელი ბიუჯეტი და ცხეთა მთიანეთის რესურსი და რეზერვი რომელიც ფაქტურად ჯაყუა ნეო ჯაყუა 21 საუკუნე ჯაყუა რა უნდა ყველაზე სისხლიანი გუბერნატორი იყო ყველაზე სისხლიანი გუბერნატორი რომელიც დაძლევდა პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს დასაჭერად გასაყალბებლად სტრუქტურებს ანგრევდა ხასყიდულობდა უბინძურესი კაცი რატომ უნდა იყოს ცხეთა მთიანეთში მაჟორიტარი რატომ უნდა იყოს სააკაშვილის მაჟორიტარი ქვემო ქართლში დმანისში ბოლნისში წალკაში თეთრიწყაროში ყაჩაღი ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით ოქრიაშვილი რომელმაც პირველში მიშას უღალატა თავის დროზე ხო გადავიდა ოცნებაში მერე გადმოვიდა უკან რატომ უნდა იყოს და დაავალეს ამ რიფსოსი მონახეს რაღაცა ფრანგული სააგენტოა იძახიან ფრანგული სააგენტოა მეტი დამაჯერებლობისათვის ეხლა რეალობა რო ვთქვათ საფრანგეთი პრორუსული სახელმწიფოა და სწორედ საფრანგეთის გამო არ გვიღებენ ჩვენ ნატოში და კაიხანს არ მიგვიღებენ რადგან საფრანგეთის ხელისუფლებას ურჩევნია თბილად გაატარებინო ზამთარი თავის მოქალაქეებს იაფი გაზით რომელიც რუსეთიდან მიდის და ჩვენს გამო არ გააძვირონ ეს გაზი შესაბამისად ფრანგული სააგენტო რეიტინგული ამ კუთხედაც არ არის თლა გურთან მისავალი მაგრამ თუ ეს ფრანგული სააგენტო ფაქტურად მეორე პრობლემაა უნდა ჩახედოს ამ პრობლემას თვალებში როგორ შეიძლება მომხდარიყო რომ რუსული სექცია ატარებს მის რეიტინგულ გამოკვლევებს ფსბ-ს თანამშრომლობით გატენილი ეხლა წაიგეთ ვინ არიან იფსოსის ხელმძღვანელები ეკატერინა რისიოვა გენერალური დირექტორი იფსოსის რიმანტას რაიმონტას კლიენტებთან მუშაობის ბალტისპირელი აფერისტი რუსულენოვანი იულია ავტომონოვნა სერვისის სამსახურის ხელმძღვანელი ფსბ-ს თანამშრომლობი თითქმის უბრალოსობა ოლგა ხრუშევა ეს ხრუშევი შთამომავალი ქართველთა დაუძინებელი მტრის საბჭოთა ლიდერის ხელმძღვანელი სერვისნი ლინი მარკერ სტრატეგი ხო ანასტასია ბარისოვა სერვისის ხელმძღვანელი ესაც ანა ბაშკიროვა ესაც სერვისის ხელმძღვანელი ანასტასია კიაევა ანა უვაროვა ოლგა კარჩაგინა პალინა ჟიგარიოვა ინტელიჯენს რაღაცა იმის ხელმძღვანელი მარინა ლუჩინა ობსერვერის ხელმძღვანელი ოლეგ ფერდმანი ეს რუსი ებრაელი ხელმძღვანელი ასევე სერვისის სამსახურის მარინა ბეზუგლოვა და აი ესენი წერენ ახლა მიშას დაყვეთით ჩემს რეიტინგებს და უდებენ ხალხს თავში წინასწარ გაყალბებული არჩევნების შედეგებზე შეგუებას არჩევნების დღეს 6 საათიდან 8 საათამდე მიშა და ბიძინა მერაბიშვილის შუა მავლობით შეთანხმდებიან რა მონაცემები და როგორ გაიყონ უბნებზე და ფიქრობენ რომ ამით გაგრძელდება საქართველოს ისტორია სინამდვილეში
საქართველოს ისტორია ამ დამთავრდა და ჩვენ არ დაუშვებთ რომ ისტორია დამთავრდეს მხოლოდ იმის გამო რომ სააკაშვილს უნდა მუდმივი პირველი კაცობა აქვს და ეს ვერ მიიღო ეს ვერ მიიღო ჯერჯერობით და საერთოდ 2021 წლამდე ვლადიმერ პუტინი კონსტიტუციური ცვლილებების შესაბამისად რჩება რუსეთის იმპერატორად საკმარ ეხლა ეს უნდა ესმოდეს სააკაშვილს სამარცია სააკაშვილი დაინახოს აქ ლიდერად ქვეყნის ლიდერად ოფიციალური ლიდერად როცხელი ომი არ აღწდება და ისე დაგშვილიან რამდენიმე წუთში. რომ ჩვენ არაფერი არ დარჩება და დემოკრატიული სამყარო დაგვიტირეს პოსტფაქტუმ. ეს ხომ არ უცნობია. გესმოდეს და გახსოვდეს, ხო? ის ხომ და გახსოვდეს, რომ შენ მართლობის დროს დაიკარგა 20% ტერიტორიის. 20% დაიკარგა. ახლა ვინ დაიწყო, რა დაიწყო, როგორ დაიწყო? ამის მიუხედავად 20% დაკარგული ტერიტორიების პერიოდში ქვეყნის მართველი ისტორიის მიხედვით არ მარტო საქართველოს სოფლიოში აღარ ბრუნდება და არ აცხადებს ხელისუფლებაში. პირველ კაცობაზე პრეტენზიებს. ხო? ის რომ დაიცოდო, რომ მოქალაქეობა არ უნდა დაგეკარგა საქართველოს. და შეგნებულად დაკარგა. ოდესის გუბერნატორობაში გაცვლა. მე როცა იმპოროშენკოს ჩხუბი მოვიდა, მე სახურებზე დამოდა და ნუ თემი სოფლიო ამაზე ხლა რაღაც იღარავს. ამიტომ ნუ რა თქმა უნდა ხა არ სერიოზულობისა და რაღაცა მოფიქრებელი გადაწყვეტილებების მიღებასთან დაკავშირებული პრობლემები ყველა პოლიტიკოსი შეიძლება ქონდეს, მაგრამ ის მეც, მაგრამ საუბარია ექს ხელმძღვანელზე ქვეყნის, რომელსაც თავისი პოლიტიკით იქამდე მიუყვანა საქმე, რომ ოლიგარქიას ჩააბარა სახელმწიფო ძალაუფლება. იმდენი აფინანსებინა საკუთარი რეჟიმი და თავი ოლიგარქს ისე მოიახლოვა, როგორც იმ ოლიგარქმა კრაციხი ჩააგდო და ის სტაფი დაიპოვა. ეხლა ცდილობთ რომ გავწინდოთ ეს ყველაფერი, ამასობაში წამოკოტრელებულია საქართველოს სოფლიოს ფეშენ რესტორანში და კურორტებში და იქიდან ყველგან ჩართო და გვარი გეჭკოს როგორ უნდა გავწიროთ თავი. 15-ჯერ 78-ჯერ დაპირდა თავის ელექტორატ ჩამოსვლას და ფეხი არ ჩამოდა, არ ჩამოდოს ფეხი. ახლა გელუდება სიტუაციას რა ხალხი მოითხოვს მასობრივად ნიშას ჩამოსვლას, აეროპორტიდან იქამდე გადაიკეტება გზები და მე ის ჩამოვა გამარჯვებული და შეიტანე კაბინეტში იმას ინდივიდუალური რაჯასავით. ასე არ მოხდება, ასე არ ხდება. ასე არ ხდება პროცესი და მითუმეტეს ისტორია არ მეორდება ერთ მდინარეში მეორე ვერ შედიხარ. ვარდებს რევოლუცია არ განმეორდება. ვერ განმეორდება. ისე როგორც ვერ განმეორდება საფრანგეთის ბურჟუაზიული დემოკრატიული რევოლუცია, ოქტომბრის სოციალისტური რევოლუცია და კიდევ სხვა რევოლუცია. ამიტომ გამოვიდეთ სტერეოტიპებიდან. ერთიანობაზე ვიზრუნოთ. შევეგუოთ იმას, რომ ერთ პარტიულ მთავრობას ვერ შექმნით, ვერ არის აღმოჩენილი რო გაცოცხლდეს. ისეთ კონსტიტუციური მოდელია. მოგვიწევს ერთად მუშაობა, კოალიციური მთავრობის შექმნა, პასუხისგებლობების გადანაწილება, ერთმანეთის კონტროლი და ინტერგები და ჩასაფრებები. და ამ საქმეში რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობა საკისრია სერიოზული პასუხისმგებლობა იქ სერიოზული ლიდერები წარმოჩინდნენ ბოლო პერიოდში ჩვენ მათთან თანამშრომლობთ მაგრამ შეიძლება პრეზიდენტის იყოს ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მინისტრები თავისთავად რაზეა საუბარი მაგრამ სააკაშვილი უნდა იცოდეს ისტორიის ამონაკვეთზე თავისი ადგილი და თან უნდა დაანებოს რეიტინგების ჯღაბას ჩვენს მიმართ მას ისე ჩვენი დარდი და ჩვენი პრობლემები აქვს ეს ბავშვობის პრობლემა მისი თუ რა უბედურობა მიეჩვია რომ აი ჩვენს მიმართ უნდა დაიწყოს რეიტინგული გაყალბება, მე ეგზიტპოლური გაყალბება და შემდგომ ფიქრობს რომ თავი კონკურენტი სოციალურ ფრონტზე და პოლიტიკურ ფრონტზე ჩვენ ვართ, რეალურად ჩვენ ვართ ახლა მართლა ახლა გუშინ წინ დამიწერეთ რა პარტია ყველა პარტიას პატრიციამ და ყველა სამთავრობო მოძრაობა ნარკომანების ლობისტია კი ბატონო ეგეთიც გვინდა მაგრამ ჩვენზე წინ ისინი თუ იქნებიან გამოვიდოს ისტორია დამთავრდა გამოდიოდა საქართველოს ყველა კაიფი უნდა დაგაკეთებ უნდა მოწეულობდა მაშინ რა გამოდიოდა პოლიტიკა სიცურულე ბანკირების პარტიები და უსერაცი პატრიციონ კი ბანკირებს და აღარ ზიან ჩვენს გვერდზე და ინფორმაციის დასახურება რომ არ დაიჭირო საქმე მაგრამ როგორ შეიძლება ხა საქართველოს სადაც ყოველი სამი ნორიკაცა ბანკის მეოალე რეიტინგი გულის რაიმე ბანკირთა პარტიას ის ვერა მორგანმაო შექმნას ახლა პარტია ბრიტანეთში ბანკირების 0.01%-საც ვერ მიიღეს და ბანკირები ასე დაუყოთ ხო კლენებს რომ იწეთ წინ ვინ არის ახლა ის რაღაცა სულელი და გულუკვილო რომ მოწმუდეს აშიგნით ამ დაეთ რატოზე ამას ამასწერ იმიტომ რომ რეალური კონკურენტი ჩაჩო და რამდენად ჩაწიოდა და რადგანაც ვერ იწანდა ის არიან ფორმატს რომელიც შეიქმნა მისი ხელმძღვანელობის გარეშე ჯერ ბიბლიოთეკაში იწოვდა ის თავის ბიბლიოთეკა რაღაცა პარტიებს არ წარუდგენს პარტიები ბუნებრივია მე თავარაგზე იწოვდა არ წარუდგენს პარტიები ეხლა ბიბლიოთეკას დაიბეღო მეტყობა იფიქრა რომ ახლა ეს მის წინამდე გადადგმინდა ბიჯებია მისი სიდიადე და ქარიზმა ამით იჩქილებ უნდა ქვეყანაზე ვიფიქროთ და საკუთარ სიდიადეზე და საკუთარ ქარიზმის კიდევ უფრო გაწყინებაზე ქვეყანა რო გაწყინდება მე ჩვენს მასთან ერთად იქნება გაწყინებული და დიადები და ქვეყანა თუ იქნება აი ამ დღეში არანაირი სიდიადე არ მიშოვის არანაირი სიდიადე და საკუთარ ეგოისტს
უნდა მოვერიოთ. საკუთარ ეგოიზმი, უჭემოდ ვინ იმღერეთას პრინციპებს უნდა მოვერიოთ. რამენადა არ უნდა გავაკეთოთ ისე რომ ოლიგარქიას ვებრძოლოთ ოლიგარქიით. საბაგუნებო ოლიგარქია ოლიგარქიას ამარცხებს. როგორ დაამარცხებს ახლა ოლიგარქიას ნიკოლაიშვილი, ჩოჩელი ისა რა ქვია, ოქრიაშვილი და ხაბულიანი. საბაგუნებო და ხაბულიანის შემდეგ ჩაწერო თინა ბოკუჩაო, ჩამოყალიბებული პოლიტიკოსია ეს ხალბატონი და ბოლოს ეთქვა ჩემთვის და მე ჩავწერდი ქალების ქვეყანაზე მეოთხე ნომრად თინას. Ne çalışıyor diye abi de gamsuyla bir kenar oldu. Ne var lan? Bak onda gamsuyla bir kenar oldu. Tuğla. Kabul yani şimdi. Şey de oldu. O zaman ete iş çatır. Politik olmuyor dedi. Artık finansiyatlı da harik gamsuyla böyle. Maşin ne çalışıyor diye. Gamsuyla bir şey oluyor artık. Milyonuz kadar yok diye. Ama ne yaptı? Randevu olarak yaptı. Ama sen ne yaptı? Su partı olarak diyor. Su akali sahibi ya. Unici elisi halkı ya. Ronersat köpne samsa kuruyor. Gadaç kuvveti ilgi uangarot. Da tavda dedi. Არ შეიძლება ასე მიაზროვნოთ და არ შეიძლება ვიფიქროთ ძველებურად და ვემზადოთ სიახლეებისათვის და მომავლისათვის. ეგრე არ გამოდის. ეხლა ეს გამოსვლა არ არის იმის ნიშანი რომ ეხლა რაღაცა ჩემ სტრატეგია იქნება სააკაშვილის ანდებზულობ, რომ მისი სტრატეგია ოპოზიციის ერთიანობის ანდებზულობ, ის პირდაპირ აცხადებს რომ საერთო კანდიდატები რეგიონში არ უნდა და მიაღწია მას, ის პირდაპირ აცხადებს რომ თბილისში არ უნდა საერთო კანდიდატები და ბზარი შეიტანა მთელი მონაცემებში. ეხლა თუ გონიათ რომ მე მხარდაჭერის გამო მისი იმაში რა ქვია მაჟორიტარად პრინციპებს დავთმობდა შევეგუები იმას რომ ახლა ბიძინამდე მიშა მივაჭრო კიდევ ახლა ეგ არ მოხდება არასოდეს ახლა მე რომ დეპუტატის მანდატი მდომოდა მარტო და ეს მაჟორიტარობა პარლამენტიდან გამოსული იქნებოდეს 30 წელიწადში პრინციპებია თავი ის პრინციპები რომელიც უნდა დავიცვა და არ უნდა დავარგოთ ეს უკვე იმის ნიშანი იქნება რომ ჩვენ კოალიციურ მთავრობაში დავარგოთ შეთანხმებებს დაპირებებს და პრინციპებს აი ფინა ყალიბდება კოალიციური ურთიერთობები და აი ეს მრავალპარტიული ფორმატი იმით არის ისტორიული რომ მივეჩვიეთ ერთმანეთს და უკვე მრავალპარტიული კოალიციური მთავრობის შექმნის საძირკველი ჩაიყარა. და შეიძლება ამ საძირკველში კიდე დინამიტები ჩავაწყო და ახლა ვავაფიქროთ. იმედია ამას გადასცემენ თუ თვითონ არ უყურებს რომ მიხელი და მეორედ ასეთ სულელურ რეიტინგებს აღარ დაწერს და დააწერინებს რუსულ იფსოს. ფეისბუქს თანამშრომლები თუ არის სავსე და ვინც მიუყვანე ეს სააგენტო მას მოსხოს პასუხს. ვისთან აქვს საქმე? ამერიკული სააგენტოები არ არის ედისონ რისერჩერის ამერიკელი აფერისტები ჯაფარიძის ხალი რო ვიცე-პრეზიდენტი ის კიდე უარესებს ეს იმაზე სააგენტო ვისაუბრებ და საერთოდ დღევანდელი გამოსვლის მთავარი დედაარსი მდგომარეობს შემდეგში მოუწოდებ კიდევ ერთხელ პოლიტიკურ პარტიებს ტელევიზიებს მათთან ასოცირებულებს ეგზიტ პოლებზე თქვით უარი 31 ოქტომბერს 8 საათზე არ გამოცხადოთ არანაირი ეგზიტ პოლი დაიწყოს უბნებზე შედეგების დათვლა და 12 საათის შემდეგ როცა უკვე გარკვეული იქნება უბნებზე სიტუაცია და ოქნების შედგენა დაიწყება მე გამოცხადეთ რა ეგზიტ პოლი თქვენ გნებავთ 8 საათზე გამოცხადებული ეგზიტ პოლი ეს იქნება არჩევნების გაყალბებისაგან გადადგმული პირველი ნაბიჯი და რამდენიმე საათში მოხდება აი ეს გარიგება ივანიშვილისა და სააკაშვილის შორის ერთი იქნება ხელისუფლებაში მეორე დარჩება მთავარ ოპოზიციურ ძალა და ამისათვის საქართველოს არ იბრძვის უარი თქვით ბინძურ ეგზიტ პოლებზე, რომელშიც იხდით მილიონებს, ეს მილიონები დაარიგეთ აი ამ გაჭირებულ ხალხზე, რომლებიც აქ სანაგო ყუთებში იქეკებიან, ტაძრების წინ და შედან მათხოვრებად, წამალს ითხოვენ, დახმარებას ითხოვენ, პენსიაზე ლოდებიან, ვალის გადახდას აპირებენ. ვალები დაუფარეთ ხალხს, საბანკო ვალები დაუფარეთ იმ მილიონებით, რასაც აი თაღლით იფსოსებსა და ედისონ რისერჩერს აძლევთ და აპირებთ რომ გადასცენ. სიცხვილია ეს ყველაფერი, რამდენიო გავიგეთ ერთ-ერთი ამიტომ ყოველგვარ ეგზიტ პოლებზე უარი თქვა. თუ არს არ ითქვა მოუბრები. მე მოუწოდებ ყველა ამ მოხდილებს და თქვენს მაქსიმალურად გააცილებთ ეს თხოვნა. აქლის ამ წეს რომ ამდენ დაგაკრო ნერვი მოგიშალო არაფერი ნერვი ჩემ ნერვს არ აფრთხილებს და მოხდილს მე ქვეყნის გამოვიდა მომავალზე მეშლება ნერვები. და თუ ეგზიტ პოლებზე არ თქვეს უარი პირველ რიგში მიხელ სააკაშვილმა მაშინ შევთანხმდეთ ბიზნეს ატარებს ეგზიტ პოლს და დაწერს 70%-ს გამოგვცხადებს. აი მაშინ ეს ეგზიტპოლებით შეჯიბრი ოლიგარქიასთან უკან პუტინი როგდათ არის სისულელი და წინასწარ წარგებული თამაში. ამიტომ ხალხს მოუწოდებ უბრინდა რომ გამოვლენ არ უპასუხონ ეგზიტპოლის აგენტებს იქ რომ დაგხვდებიან ბიზნესზე ხმა. უთხრა რომ ყველა გადავხაზეთ. დავაბნიო და ქაოსი შევიტანოთ ამ მილიონიან აფიორაში რომელიც მიმართულია ჩვენი მომავლის წინამდე. აი ეს მინდოდა მე თქვა და ეს რომ მიშას ვთხოვდი რამე შეკითხები დარწმუნებულად იქნება და რამე კიდე ნებისმიერ შეკითხვას გაცო პასუხს. კი არის შეკითხები საკმაოდ მაგალითად აინტერესებთ გიორგი ხუციშვილს თქვენ კარგად იცით რომ არც ერთ პარტიას ცალკე აღებულს არ ეყოფა რეიტინგი რომ ოცნებას მოუგოს არჩევნები გვესაუბრეთ კოალიციურ მთავრობაზე ალბათ აინტერესებს თქვათ ვისთან ერთად არის ლეიბორისტული პარტია მზად კოალიციურ მთავრობაში თანამშრომლობა კი ბატონო კოალიციური მთავრობა შეიქმნება ყველა ოპოზიციურ ძალას შორის ვინც პარლამენტში გავა
თუმცა პარლამენტში არ გასულიც შეიძლება წარმოგვიდგენილი იქნას თავრობაში თუ ყავთ მაგ პროფესიონალი და შეუცვლელი ფიგურა ამ თუ იმ დარგში მინუს ოცნება მინუს ოცნება და ივანიშვილთან ასოცირებულია ასე ვთქვათ სახელ და გარდადაკეთებული რეალური ოცნებები მაგრამ სხვა რაღაც სახელები უკვეთ ეს ახლა ყველა ვიცით და ყველაფერი გასაგები ანუ ოპოზიციურ პარტიებს შორის კოალიციური თავრობის შექმნის პრობლემა არ არსებობს ერთადერთი ნუ შექმნის ბატონ მიხეილ სააგაშვილი საკუთარი ეგოს გამო ახალ პრობლემებს ქვეყნისათვის და მოინდომებს რომ ამდენად ის იყოს პრემიერ-მინისტრი წინამდებარე შემთხვევაში ჩაიშლება რა თქმა უნდა კოალიციური პერსპექტივა და თუ ახლა ესეთი რეიტინგების წერა გააგრძელა არჩევნებამდე წინამდებობები იქნება პარტიებს შორის ახლა ეს მე ვთქვი თორემ სხვა პარტიებიც არიან ძალიან გაბრაზებული რასაც სააგაშვილი უწევს იმის გამო და უხერხულობაში მთავარი არხიც მათი მაღალ პროფესიონალი ჟურნალისტები, რომლებიც იზულებდნენ ეს გამოაცხადონ. აი სისულელე გამოაცხადონ და მერე ასაბუთონ ნიკამ და იმან გაბუნიამ რაღაცა მეცნიერული ნოსეოლოგიური და ესეთი ფილოსოფიური ტერმინებით შეფარონ და შენიღბონ აი სულელური ციფრები. ნუ აწუხებთ ამ თავს, მეცით საშუალება რომ გააშუქონ მოვლენები ობიექტურად და მათ ძალიან კარგად ეხეთქება. და მეც ახლა უხერხულობაში ვარ, ახლა წინ თო გამოდივარ და ვიწუნებ ამ რეიტინგებს და ახლა ქვეყნისკენ ამზადებენ ზარბაზნის ჭურს. და ახლა როგორ არ ვთქვა, როდის ვთქვა ეს, რომ გაიჭრია მე რა, ის მათაც მოხდება, რომ სხვათა შორის ის ჭურს. რა თქმა უნდა, კოალიციური მთავრობა არის ქვეყნის გადაჭრა. აქვე არის შეკითხვა, თუ თქვენ მოხვალთ ხელისუფლებაში საქართველოს სასიკეთოდ როგორ მოგვაგორებთ დავით გარეჯის საკითხსო, რომ ჩვენი ტერიტორია არ დაიკარგოსო. დავით გარეს არავის არ დაუთმოთ. ამაზე ნურს იოცნებებს ნურავი. დავით გარეჯი ოკუპირებულია გარეთ ზავის მიერ და ამ ოკუპაციას დავით გარეჯიც დაასრულებს და დეოკუპაციას დაუწყებს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. წინამდებარე შემთხვევაში ჩვენ გადავდგავთ ისეთ ნაბიჯებს, რომელიც ჩვენს მეზობლებს ოკუპანტებს მიაყენებს იმაზე 10ჯერ მეტ ზარალს, ვიდრე შეიძლება აი ამ მონოპოვარით ეშოვათ და ეპოვათ. ამისათვის თქვენიც ჩვენ სერიოზული პაკეტი გვაქვს. პირველ რიგში მეგობრობის ხელს გავუწუდეთ ყველას და დავების მოგვარება შევთავაზეთ მშვიდობიანი ძმური მეზობლური პრინციპებით. წინამდებარე შემთხვევაში ჩვენ დავუკეთებთ ძალიან დიდ სიუპრის ყველა მეზობელ იმპერიას და აგრესიულ მეზობელს. ა გავხსნით ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზებს და ეს იქნება დამოკლეს მახვილი მათ კისერზე და მათ თავზე და ის პათოფიზმი რომელიც ახლა პირველად შემოიჭრა ამიერკავკასიაში თავის შეერებული ძალებით და ის პანრუსიზმი, რომელიც ვერაფრით ვერ ელოდა კავკასიას, მიიღებენ გამანადგურებელ პასუხს. ჩვენ ცივი ომით მოიგებთ ომს. ცხელი ომი ჩვენთვის საქმე უნდა მიუღებელია. ცივი ომით დაინგრა ბერლინის კედელი. ცივი ომით დაიშალა საბჭოთა იმპერია. ცივი ომით დამთავრდა კომუნისტური რეჟიმები. ცივი ომით საქართველო აღიდგენს ყველაფერს რაც დაგარდა. მაგრამ ამას შეიძლება მეცნიერული, გერმაზომიური მაღალი კლასის დიპლომატიური და პოლიტიკური მუშაობა და პირველ რიგში ამაში შეიძლება ქვეყნის ფეხზე დადგომა ეკონომიკური და სოციალური. თუ ქვეყანა არ დაგვიცნობოს, თუ ქვეყანა შახრა გადარჩა, რა პოლიტიკურმა დაატარა. ამიტომ აი რაც წაიღეს აი ოლიგარქია ახლა სხვადასხვა პარტიებში რომ ჩაეწერენ ზოგი გრაფია ივანიშვილთან რომ სააგაშვილთა, აი ეს ოლიგარქები უნდა გავაძევოთ პოლიტიკიდან. მათი ნეიტრალიზაცია უნდა მოხდეს, მათ უნდა შეწყვიტონ მითვისება ქვეყნის ეროვნული სიმდიდრის, ხოლო მითვისებულის დაბრუნება დაიწყო. ახლა ჩხატიშვილი მაგრამ უნდა დაიწყოს ანაბრების დაბრუნება ყურიაზე არა. ჩემი ზანის კი არა ჩხატიშვილი მარტო დამჭირო. ჩემი ზანი რომ ჩხატიშვილმა დაიწყოს ანაბრების დაბრუნება ჩვენს ბებია პაპებზე, ჩვენს მშობლებზე, ჩვენი ანაბრები რომელიც მან წაიღო. ეს არის მილიარდობით ქონება, ის გადაიქცა კიდევ გაზრდილ ათეული მილიარდი დამატებული ქონება და სივრცეთ პოლიტიკაში ჩარევით და პოლიტიკაში ყოფნით. ამიტომ მან უნდა ეს დააბრუნოს. არ მოდო პასუხი უნდა დაგოს, ნუ დააბრუნოს. ეხლა როგორ მინდა გავიდეთ ქუჩაში და წავართვათ ერთიდან ვიღაცას. ხო ქვეყანა შეიძლება რომ წაართვეს. გაზარცვეს, დააყაჩოს ეს და ამათ მილიარდები წაიღეს, ქვეყანა წაიღეს, ზურგზე მოიკიდეს, ოფშორში გადაიტანეს, ბანკში საბანკო ანგარიშში დაქციეს და მას ვინ აპატიებს? ნაჩარეშვილი ამას აპატიებს, სხვა არ აპატიებს, ხალხი არ აპატიებს, ერია არ აპატიებს. ამიტომ რაც მალე აღიარებენ პასუხს და რაც მალე მოუდანენ წარებულს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამისათვის ოლიგარქი არ უნდა გაძლიერდეს პარლამენტში. ამისათვის, ეხლა თქვენ ეჭვმიტებულებთ, რომ პარლამენტში დეპუტატად ნაცმუძრაობის სიით გასული ჩოჩელი, ხამულიანი, ოქრეიშვილი, ნიკოლაიშვილი პირველსავე დასტოიანზე გადავლენ ივანიშვილთან და შეუქმნენ კოალიციურ მთავრობას. ერთი ხმა წვეს კოალიციური მთავრობის შექმნის საკითხს საპარლამენტო მომდევნო. ერთი ხმა, მეგობრებო.
ისეთი ხმა ამ ოლიგარქებში რომლებიც ახლა ოპოზიციური პარტიის სახელით ჩამოდიან. მე ეს სახელი ძარ არის ახლა სწორი. რაც გაერთიანებული ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობა. სად არის გაერთიანებული ოპოზიცია? ყველა პარტია თვითონ იყრის ხელში თავისი ნომრით და თავისი სახელით. ვინ არის ახლა გაერთიანებული რომელია ოპოზიცია? ჩოჩელი ოპოზიცია და ის გაერთიანდა რაც მოძრაობა და ნიკოლაიშვილი ოპოზიცია თუ ოქრეში ოპოზიცია. სირცხვილი ახლა სახელებითაც და სახელწოდებებით მანიპულირება. ესაც მიშენ შემოქმედებაა, როგორც მას კარგად ესმის პოლიტიკური ტექნოლოგიები და იცის რა ხალხს მოწონს გაერთიანების ხსენება და ამიტომ ნაციონალურს მე ამთა გაერთიანებული ოპოზიცია. არ არსებობს გაერთიანებული ოპოზიცია, რომელიც ერთად იყრის კენ სამართლებში. არ არსებობს ისეთი. მრავალ პოლუციანი სისტემა მოდის, მრავალ პარტიული სისტემა მოდის. კოალიციური მთავრობა გველოდება წინ. რა დროს გაერთიანებული ოპოზიცია ერთ ბლოკში და ერთ საარჩევნო სიაში არ არის? ასეთ შეკითხვა არის, თუ თქვენ არ იქნებით პრემიერ-მინისტრი, მაშინ გიორგი ვაშაძის ხაზრაძის და ბოკერეს პრემიერობას ისევ სააკავშირო ჯობია. მაინტერესებს, თუ თქვენი გაპრემიერება ვერ მოხერხდა, მაშინ რომელი პარტიდან დათანხმდებოდით პრემიერის დასახელებას? ხო, მე ვფიქრობ, რომ საპარლამენტო მოდელი, ძანკაი შეკითხვა, იძლევა მრავალნაირი გამოსავლის ვარიანტებს სიტუაციიდან. შესაძლებელია, ვთქვათ, ყველაზე მეტი ხმა ვინც მიიღო, მისი წარმომადგენელი კი არ გახდეს პრემიერი. არამედ ვისაც ყველაზე ცოტა ხმა აქვს, აი ერთ კაცს პარტიის როეცახი. შეიძლება ის იყოს პრემიერ მის გარშემო შეთანხმდეს, ყველა იმიტომ რომ მის გარშემო ძნობენ და იფიქრებენ რომ ჩვენ ამასობაში გავძლიერდებ. შეიძლება გარედან მოიწვიოთ პრემიერ-მინისტრი, ამას ქვია ტექნიკური პრემიერი, რომელიც შესაძლოა გამოდგეს ბევრად ძლიერი რეფორმატორი, ვიდრე ვთქვათ ასეთი სტაჟიანი პოლიტიკოსები. ამიტომ გადაწყვეტილებათა მრავალნაირი ვარიანტი არსებობს აღნიშნულ მოდელში. ეს უკვე ის სისტემა, რომელიც არ არის ჩამოკიდებული ერთ პრეზიდენტზე, ერთ ლიდერზე, ერთ არაფორმალურ მმართველზე, ამაშია პროგრესულობა მისი. ამიტომ ჩვენ ახალ ეტაპზე გადავდივართ დემოკრატიისა, რომელიც უნდა შევირგოთ და ქვეყანას ვარგოთ. და რა საკუთარ თავზე ვიფიქროთ ისე. არ ვიქნები, რომ მე დაიწყე ქვეყანა, იქო ვიქნები, მაკონტროლებლად. დაბა ვინმე რამე ნიკაროს და ვინმე მარშიასულოს დაპირება, რა დღეს შევაკრე, ამას ტელევიზიით ნახავ და სესიაზე ნახავ. მე საქართველოს თვალითნაო პრეზიდენტ პრემიერი, რა პრობლემაა? თავისი პარტიის არაფორმალური ლიდერი ხო არის? დაეხმაროს იქიდან, რა ქვია, უკრაინიდან, ევროპიდან. იქ უკრაინას უეხმარება ეკონომიკაში, როგორც გამოაცხადა დღეს რეფორმებში, აქეთ გადმოთოს ის თანხები, მაგრამ პრემიერი უნდა გაგდეს და მე უნდა შემოვიდეს თანხები, ვერ გავიგე. ხო იყო პრეზიდენტი ორი ვადი და არ იმსახურებს ეს ქვეყანა მისგან პატივისცემას და თუნდაც ფინანსური ინექციების გამოშვებას აქეთ. თუმცა ისე არ მოხდეს, რომ ეხლა ამიტომ ამის გასცენება შორნაზე რო ჩამოიყვანეს და მოახდინეს გადატრიალებო და დაამხეს ხუნები გამსახურდია, ეს ჯგუფი არ მინდა ხა გვარები დავასახელო, მე რო ხდებოდა ერთმანეთს ერთ-ერთ შეხვედრაზე მეც ვიყავი, ერთმანეთს ეუბნებოდა რომ გავსოთ რო შორნაზე მოსკოვში რო ჩავდიოდით რო რას გპირდებოდა, რომ 10 მილიარდი ამერიკიდან წამოარე იგან უაძლევს, 4 მილიარდი გერმანიდან წამოა კოლი გვაძლევს, აბო აბო როგორ გვატყობდა, როგორ გადაგვაბდა, არაფერს არ მოსულა. შევარდაც ელოდებოდა რომ ჩამოვიდნენ ინვესტიციები, ჩამოვიდნენ და პირიქით შევარდაც ჩამოვიდა, წაიღო ჩვენი რაც გვებადა და რაც იყო შემოჩენილი საბჭოთა რესურსებიდან და გამოაცხადა თავის ძმებსა და ბიძაშვილებს და ძმისშვილებს და მუგზავებს და ცეზარებს და ახლდიანებს და ემოთ. ამიტომ ჩვენ უნდა სწორად შევაფასოთ მოვლენები და წარსულის გამოცდილებიდან გამოვიტანოთ სწორი დასკვნა, მეგობრებო. ადამიანი რაც იყო აქ, ის იქნება მოსკოვში, კიევში, ნიუ-იორკში და ფარცხერღანში. არ იცვლება ადამიანი ადგილმდებარეობის მიხედვით. ადგილმდებარეობა ვერ ცვლის ადამიანს. ადამიანს შეუძლია შეცვალოს ადგილმდებარეობის გარეგნული და სხვა ფორმატები კიდევ. თუ ის ნიჭიერია და თუ მას შეუძლია მოახდინოს პოზიტიური გავლენა. ნეგატიურადაც შეიძლება შეცვალოს, მაგრამ იმის გამო, რომ ის აქ იყო, წავიდა და ეხლა ანგელოზი და კეთილშობილი გახდება, რომ ჩამო ტყუილია, მიშა იგივეა რაც იყო აქ. არ დაიჯერო თუ რამის ბოდიში იყო და რამის ინანიოს. უბრალოდ მან კარგად იცის ხალხთან მუშაობის ტექნოლოგია და ფსიქოლოგია და ეხლა მუჭუკაცი არ არის ამ საქმეში და ასე ასაჭირო გაცხადება და ასე აცხადებს. იგივეა. ასევე იგივეა ჩამოვიდა შევარდნაძე, რაც აქ იყო მოსკოვიდან. რაც აქ იყო ვირეშმაკა გადამდებია ანტიუსი კარიერისტი ურცხვი, იგივე დაგურბნა მოსკოვიდან. მთელი ევროპა და მოუთხრობა. გამსახურდა რაც იყო აქ ეროვნული და მაგარი, იგივე დაბრუნდა სენაკის აეროპორტში 99 წელს და დაბრუნდა ძალიან ცუდ დროს, როცა წდებოდა აფხაზეთის შენარჩუნება, აღშენარჩუნების საკითხი. იმ დროს ვიღაც პროვოკატორმა გამოუშვა на президенти საქართველოსი, როგორც კი დაინახა შევარდნაძემ საქართველოსი დაბრუნებული გამსახურდა, ეგრევე ჩააბარა სოხუმი აფხაზეთი და გამოიქცა იქიდან. აი ეგ იყო მთელი აფხაზეთის დაგარბვის ფილოსოფია.
ამიტომ ნუ გვეგონებოდა ჩვენ რომ აქ იყო ასეთი იქნა ჩამო ანგელოზი. ან აქ იყო ანგელოზი და იქნა ჩამო ტატაროსი. არ იცი. და იგივე ხება ეს მიშა ჩამოსულა ჩამოსულს არ. თუ ჩამოსულა ბოლოსდროს ჩამოსულა აქ. მაგრამ ის სამ სრულ გარანტიებს არ მიიღებს და ღმერთთან დაგამოცხადება ეს ღმერთი ნარიმანი რო ყავს იმ მრევლს იქ რომ მღერიან და ახლობთ აი ესეთი ნარიმანობა უნდა და ესე არ ეგოდია ცხოვრება. არ. და ჩვენ რო დგევართ ფონდის წინახაზე და მუშტებს ვიღებ და დაჭერებს ვიღებ და სემატყებას ვიღებ და ოჯახები დაწეული ყავს ის სამოკონტროლებელი შუდროცხნა სასტუმროებში ესე არ აღმოდება. ესე არ არის გმირობა და ესე არ არის ლიდერობა. ასე მეცალოდ იქიდან დავაკეთე ყოველ დღე განცხადებებს ნიუ-იორკიდან და იმიდან. მიმიღებენ პოლიტიკურ თავშობაში მომცემენ, დაცვას გამომიყოფენ, სახლს მომცემენ, ფული მექნება ყველამდე და ეს ფეისბუქი მუშაობს და გამოგეცხადებით ყოველგან. ასე არ არის ცხოვრება. როგორც მას წარმოუდგენია ასე გოგლიმობით, რომ მოდის დღემდე და ვაცავს. მისი გაფუჭებული საქმეების დასწორებაში ვარ. და ნუ გაჯღაბნის ამ რეიტინგებს. აი გმინდო და მეთქვა დღეს. თუ გაყალდა არჩევნები რას იზამთო? ასე შეკითხვა არის. არავინ არ ეგრევა ზვიაც და მერა, ზვია და მერები ეპოქის ლიდერები იყვნენ რა ის გემართებათ, მაგრამ ეს ზვიადისტების ნაწილი სექტად გადაიქცა. ნიუ-იორკში ერთი ზვიადისტი ძალიან პატრიციონული, სერიოზულად ინტერესდა, რომ ზვიად ცოცხალიო წამიყვანესო ნიუ-იორკის რესტორანში, მაჩვენოსო რაბინის ფორმაში იყო, გამიცინაო და მეტი ახალ დამლებარო რაში ბრუნულიყო. თქვა თუ გადავარდები და მივიფიქრებ, რომ ზვიადის და მერა მშობლები არ უნდა წარმოჩინდნენ პოლიტიკური ლიდერები. და არ უნდა გეჯავრებოდეთ ახალი პოლიტიკური ლიდერები, აი მანანისტა აი ამ ფენას. არ უნდა გეჯავრებოდეთ ზვიადის და მერა მშობლები ისტორიკი არ უნდა გაჩერდეს, უნდა აჩქარდეს და უფრო მაგარი ლიდერები უნდა გამოჩინოთ, თქვენ ამას ხელი მოეჭოთ. და არ უნდა ჩავარდეთ ეგოიზმში თქვენს, აი სააკაშვილის რაჭირს. ზვია და მერა რაშუაში იყო ახლა დღემდე საუბრის თემას. როგორ აწარმოებთ საგარეო საქმეებს ან ურთიერთობებს სხვა ქვეყნებთან გამარჯვების შემთხვევაში? კეთილმოსურულად, მშვიდობიანად, მეგობრულად, ზმურად ქართული ხალხის ინტერესების გათვალისწინებით და არა ჩვენი ქვეყნის ინტერესების ხარჯზე, როგორც ეს აქამდე იწარმოებოდა და იწარმოება. შემდგომ პენსიონერებზია საუბარი, ვალები ჩამოეწერება პენსიონერებს, რომლებიც ჩავარდნენ აი ამ რუხაძის და ივანიშვილის კაბალურ ვალებში. პენსიონერზე ვალის გაცემა ეს არის განსაცდელში მიტოვება ადამიანის და დანაშაული, ამიტომ ჩამოეწერებათ ეს ჩვენ პროგრამაში წერი, რომელიც დავარიგეთ. ხო, როგორი პოლიტიკა იქნება ირანთან დაკავშირებით? ნატოს წევრობაზე, ნატოში არ მიიღებს საფრანგეთი და გერმანია შევეგუოთ, ამიტომ მანამდე უნდა გავხსნათ ამერიკის სამხედრო ბაზები, რადგან რეგიონი პეთქდება. ერთჩვენიერ დღეს შეიძლება ჩვენ გავხდეთ მსხვერპლი ორი რეგიონალური ვეშაპის, რუსეთის და თურქეთის, რომლებიც საქართველოს ყოველთვის იყოფდნენ ისტორიის კრიტიკულ მონაკვეთებზე. ამიტომ არ ნოველოდოთ ჩვენ ამ დღეს ჩვენი შვილების სიცოცხლე არ დავაყენოთ საფრთხის ქვეშ ამერიკის ბაზები, ეს იქნება ქვეყნის სტრატეგიული ფარი, ეს იქნება დიდი ეკონომიკური ინვესტიციები, დიდი ეკონომიკური ნახტომი ჩვენ ქვეყნის, იმიტომ რომ სადაც ხედავენ ინვესტორები და მსოფლიო ბიზნესმენები ამერიკულ ფარს, ანუ ამერიკულ ბაზას, იქ მიდიან უცხოდ ნაკადად. ასე მოხდა სინგაპურში, ტაივანში, ასე მოხდა სამხრეთ კორეაში, ნახეს ამერიკული ბაზები და მიაწვდა მთელი მსოფლიოს ბიზნესი. არ შემოა ბიზნესი სხვანაირად, როდესაც ყოველდღე ღობავს საქართველოს მთავრობის თანხმობითა და ხელშეწყობით რუსეთი და პუტინი აგერ გორის მიმდებარე ტრასის განაპირას და ყოველდღე ხმოსავლენ. არ შემოა ბიზნესმენი, იმიტომ რომ მას დაცვის გარანტია არ აქვს. ერთხელ რომ შემოვარდეს აქ რუსის ბანკი, მისი ბიზნესი აფეთქდება. ამიტომ ჩვენ უნდა სტრატეგიულად ვიფიქროთ, როცა ეკონომიკურ რეფორმებზე ვსაუბრობთ. დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს შესახებ. ეს არის დანაშაულებრივი საბჭო, დანაშაულებრივი საბჭო, რომელმაც მოახდინეს ხელისუფლების უზურპაცია. ისინი არჩეული იყვნენ 90 წელს, თუ არ ვცდები, შემდგომ აღარ მიდიან, უკვე აღარ იშლებიან. 94 წელს გამოიტანეს დადგენილება 10 მარტს და დავითხოვე ქართული ნაწილის და აბსოლუტური ნაწილის ჩემი ავტორობით, ჩემი ინიციატივით, ტაშის კურეკო ძალიან დიდი, თუ რამდენიმე თვეში საზოგადოებრივ უკვე ვიზიტი დაუბრუნდი და დამოხვედრეს აღდგენილი ქართული ნაწილი. რაში მაშინ აფხაზურ ნაწილს აღადგინეთ? ჩვენ ხო ვართ მრავალეროვანი სახელმწიფო და თვლით რომ აფხაზური ენა თქვა უნდა იყოს სახელმწიფო ენა მეორე აფხაზეთში, ხო? აღადგინეთ აფხაზური ნაწილი, ზოგადად. გამოვიდა რომ აი ამ დეპუტატებს, რომლებიც 30 წელია დეპუტატები არიან და არ თმობენ და იმ ტოლილების ლუკვაპურს ინაწილებენ ხელფასება და მაღალ პრემიერა, გამოდის რომ მათ არ აწყობთ აფხაზეთის დაბრუნება, იმიტომ რომ შეუძლებელია დეპუტატობა. ამიტომ უნდა დამთავრდეს ეს ვაკხანალია, უნდა შევყაროთ ყველა ტოლვილი, დევნილი აფხაზეთიდან თბილისის დინამოს პაიჭაძის სტადიონში, ხო? აი სტადიონზე იქ ჩავატაროთ არჩევნები აფხაზეთის ახალი ხელისუფლების
და აი ეს იყოს ლეგიტიმური სტრუქტურა, რომელიც დაელაპარაკება მათ შორის მთელ მსოფლიოს. სხვა შემთხვევაში ეს არის სირცული და ეს არის აფხაზეთის არ დაბრუნების რეალური სურათი, აი ამ არსებების ყოფნა უზენაესი საბჭოს წევრობა. ასეთი მსოფლიო პრაქტიკა არ იცნობს ასეთ მოვლენას, რომ 4 წლის ვადით არჩეული დეპუტატი 30 წელი იყოს დეპუტატი, თან ის დეპუტატი, რომელმაც დაკარგა აფხაზეთი. ესენი როარ გაბუტული იყვნენ 90-იან წლებში ერთ-ერთ ცხდომაზე, არძიმას გაებუდნენ, ჩალაგეს ბარგი ბარხანდა, ჩამოვიდნენ თბილისში. და დარჩა ბურთიდან მოედანი აფსურებს, მიიღეს იმ უზენაეს საბჭოში ყველა იურიდიული გადაწყვეტილება, რაც გახდა მერე, ო მიიღო დაგვირგვინება იურიდიული გადაწყვეტილებების. რომელსაც არავინ წინააღმდეგობა ადგილზე არ გაუწია, ეს იყო ამათი მოვალეობა უღალატეს ქვეყანას, დატოვოს სოხუმი, იმის შემდეგ ცხენარები კურხება და ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა გამიტვირთოთ, განვიწმინდოთ აი ამ სტრუქტურისაა. ერთ პატარა გადაწყვეტილება ირანელებს რაც შეეხება ირანთან დაკავშირებით აუცილებლად შემოვა საბუზო რეჟიმი, არ შეიძლება ქვეყანა ჩვენ მეზობელი რა თქმა უნდა ისტორიული პეტილატურ ყველა განსხვავებული მათ კულტურაზე, მათ ისტორიაზე კონდა რაღაცა შავეფურსებს, მაგრამ მეზობლებში ყოველთვის იყო. არ შეიძლება ესეთი არასტაბილური ქვეყანა, სადაც მოლების დიქტატურა, რომელიც სანქციების ქვეშაა მოქცეული, საიდანაც 80 მილიონი ადამიანიდან 40 ფიქრობს, სადმე გაიქცეს, ეს ბუნებრივი ფიქრია, არ შეიძლება უვიზო რეჟიმი იყოს ასეთ ქვეყანასთან. მაგრამ მთელი ირანი რაც ჩამოსახდებოდა, გადავიქცევით სპარსულ ენოვან ქვეყნად. ეს პროცესი თუ გაგრძელდა, მაგრამ ახლა ირანიშვილმა და მამაცაშვილმა და კალაძემ თავიანთ ბიზნესს გადააყოლეს, აი ეს სტრატეგიული ეროვნული საკითხი, მთელი სამშენებლო ბიზნესი ირანელებს იმედზე აქვს დაწყობილი, გაუიოლოს შემოსვლა, გაუიოლოს ბინის და საკუთრების შეძენა, მთელი სამშენებლო კომპანიები ირანული არმატური ცემენტი და სამშენებლო მასალებით მარაგდება, ნაცვლად იმისა, რომ აქ უნიკალური წარმოებები გვაქვს და უნიკალური სპეციალისტები გვაქვს, ვინც დაამზადებს არმატურასაც, იგივე რუსთავში, ბლოკსაც, აგურსაც და ყველაფერს, აი ასე ყიდიან ქვეყანას და ამიტომ ეს ორგანიზაცია შეთანხმდა. უმრავლესობაში რომ მოხვიდა როგორ უნდა დააკომპლექტო მთავრობა ერთი გუგალა ყავს უმრავლესობაში ჩემო ძვირფასო ლევა ვერავინ მოვად აი ამ მოდელით ვერც მიშა მოვა ვერც ჩალვა მოვა ვერც გიგა მოვა ვერც ლევანი მოვა მოვა მრავალპარტიული ჯგუფი პარლამენტში ოპოზიციური რომლებიც შექმნიან კოალიციას სამთავრობოს და აი ამ შემოგებლობის და პარლამენტში შექმნება უმრავლესობა სადაც შევა აი ეს პარტია ცალცალკე შესული პარტია იქ შეუძლებელია ეხლა ვინმე მოვიდეს უმრავლესობად საკონსტიტუციო უმრავლესობაზე არაფერსაუბრობ ჩვეულებრივ უმრავლესობასაც ანუ 76 დეპუტატს ვერ გაიყვანს ვერც ერთი პარტია ივანიშვილის პარტიის ჩათვლით რა თქმა უნდა ამიტომ ახალ ისტორიულ ეტაპზე ვარ და ამიტომ ის ხუშტურები ძველებული რასაც თქვა და იგივე სააკაშვილი აკეთებს ამ რეიტინგებს და არის ისტორიის კუთვნილება და დავანებო თავი ისტორიული კადრების გადმომღერებას რაღაც სიახლე დიდი მე მოს მინიმუმ 7% აგებთ. ეხლა რო არ დაგიმოვლოთ, ჩვენ რედაგი ტრიალებს 12-15%-ში ორკვირაში. კიდევ შეიძლება გაიზარდოს, მაგრამ აი ეხლა იმიტომ გავაკეთე ეს განცხადებას, რომ ივანიშვილი სააკაშვილის შორის ვანო შემოულოდ მოლაპარაკების სხვები არ უნდა გახდეს არმარტო ჩვენ არამედ ქვეყანა. იმიტომ აი როცა ჩვენ დაგვიყავდა მომარჩენებს, მინიმუმ ერთი ხმა წვეს ვიმეორებ კოალიციური მთავრობის შექმნას. ის ერთი ხმა რო საერთო ოპოზიციის ყულობაში ხომ არის რა? ის ხო საერთო ოპოზიციურ ერთობას გამოადგება, იგივე სააკაშვილის პარტიას გამოადგება, ყველა პარტიას გამოადგება. ამიტომ ის უნდა გავაკეთოთ, მოიჭრათ ის ფოტო, რომელსაც ვზივოთ. და ეს რეიტინგები ამის მაჩვენებელია, ახლა ის რო ისმენს ხალხი ამ სულელურ ციფრებს, უნებრივია ახლა ფიქრობენ, რომ აა რაღაცა ვერ არის კარგად და იქნებ არ წავიდე არჩევნებზე. იმიტომ რომ ძალიან დროს არ მოწონს მიხეილ სააკაშვილი. ბევრს მოწონს, ბევრს არ მოწონს. ერთადერთი ძალა ვარ ჩვენ, რომელიც შეიძლება შუამავალი გახდეს ოპოზიციურ პარტიებს შორის კოალიციური მთავრობის შესაქმნელად, ისე როგორც აქამდე ერთადერთი ძალა ვართ, რომ ოპოზიცია მითანამშრომლოს იმ საერთო მიზნებზე, რაც უკვე წარმატებით მივახციეთ. სხვა ძალას ეს არ შეუძლია აკეთოს დღესდღეობით. ხვალზე გამოჩნდნენ ასეთი გამერთიანებული ძალები, მაგრამ დღეს მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ კოალიციური მთავრობა. არა იმით, რომ ახლა მე გავხდე მაინც პრემიერ-მინისტრი. ვიმეორებ შეიძლება მოწეული იყოს პრემიერი, მაგრამ მთავრობა იყოს პროფესიული. არა საკუთარ ჯიბეზე მოგიწრელი, არამედ ქვეყანაზე მზრუნველი და ქვეყნისთვის სანთელებით დამწვარდა. ეს ჩვენ შეგვიძლია მარტო გავაკეთოთ. სააკაშვილი შეუძლია მარტო საკუთარ პარტიაზე მოახდინოს ზეგავლენა. დანარჩენ პარტიებს ცეცხლებით ეშინია მისი. ნუ ეშინია რა გაგები. მიუღებელია მართოს ეს ფიგურა. ახლა იმიტომ გერა რომ ახლა ის ძალიან ცუდია. უბრალოდ ის ხელისუფალი იყო 9 წელს მანძილზე, ბევრ ვიღაცას რამე აცხენინა მათ შორის საკუთარ პარტიაში, რომელიც მერე დაეშალა და დამცილდა სხვა სხვა პარტიებად. შეიძლება მადლიერიც ყავს. რაღაც ყავს ბუნებრივია და მტერიც არანაკლები ყავს თუმეტი არა. და აი როდესაც შუაზეა გაყოფილი შესაძლებლობა საზოგადოებრივი ერთ ძალიან უყარხარ და მეორე ძალიან ზურხარ
და არ გაჩერდები და კიდევ დაიწყებ რადიკალიზმის და ხელისუფლებაში მოსულის ცდელობას, მე ისახება სამოქალაქო დაპირისპირების საძირკველი და ფორმატი. მე იწყება სამოქალაქო ომები. აი ესე მოხდა 90-იან წლებში. ზვიადი ნაცის ძალიან უყვარდა, ნაცის ნუ არ უყვარდა, ვიდრე თქვა. და შეეტაკა ეს ორი ჯგუფი და შუაში გამაშველებელი არიყო არავინ. დღეს გამაშველებელი ჩვენ ვართ, მარტო ლევორუსული პარტია და შემოთავაზებული. იმედებ ჯერათს, იმედებ არც მოდის. შალვა რას ნაცნობა გაკეთეს და უცნობას რატო ადარებ, რა დაგიშებს, არავინ მე არაფერი არ დამიშევა პირადად. ქვეყანას უშევავენ, არის ესეთი პოლიტიკა. დღეს უცნობა, უცნობის ლიდერი არის მთავარი პრობლემა ჩვენი ქვეყნის. თავარი მეტასტაზი საწესი თორე ხო უცნობაშიც მე დაწუნებული ვარ იქნება პატრიოტი და ისეთი ხალხი ვისაც ქვეყნის კარგად ხოფნა და წინსვლა უნდა ხო თელ პარტიაზე კი არ ვილაშქრე ისე როგორც ახლა ნაცმოძრაობის უამრავ წევრს აქტივს და ვიდეს უდეს პატივს ვსვენ ხო მე გავედი ნიკამელიას მიტინგზე საჯარო დაუჭერ მხარი იგივე სვაპირებ ქუთაისში გრიგოლ ვაშაძეს უჭერ მხარს ახლა ევროპულ საქართველოს გიგა გულავასაც დაუჭერ მხარი გიგა გულავას ამით აი მომავალი კონცილიუმ თავრობის საძირკველს ვხრით რომ ჰარმონიულად გადავიდეს ქვეყანა ახალ ეტაპზე და ნახოს პარტიებმა და ხალხმა თანამშრომლობის შედეგი და ნაკვები ხო თორემ ახლა მე იმდენ პრეტენზიები მაქვს ამ პარტიებთან და წარსულის რამდენი რომ გავიხსენო ალბათ რა ვიცი უნდა დაჭირო თოფი და გავიხსენო წეში პარტიზანად მაგრამ ჩვენ ხო არ ვართ ჩვენი ემოციების განკარგულებაში და ჩვენი პირადი მოგონებების თუ ტკივილების განხილვის პროცესში. ჩვენ ქვეყნის გადარჩენის პროცესში. ამიტომ აქ სამთავრო თავი და სამთავრო ტკივილები პრობლემები უნდა იქნას დავიწყებული. სხვა შემთხვევაში ჩავჩებით იმ წუმებს სადაც ვისხები და ვზივოთ კიდე. ბავშვთა სახლში გაზრდილებს რაბედი გვეწევა, გითხარით როდის რომელსაში ის თავრობას სერიოზული პრობლემა. ბავშვები ამთავრებენ სკოლას იმ ბავშვთა სახლში, გამოდიან პირდაპირ ქუჩაში, არც სამსახური, არც პატრონი, არც განკითხავი, არც დახმარება, ეს იქნება განსაკუთრებულ კონტროლზე აყვანილი. და ყველას დასახმება, ყველას დასახმება, თავზე ჭერი შემოსავალი იქნება გარანტირებული. სერიოზული საკითხია და მე მუდმივად მткиვარ პრობლემა, იმიტომ რომ ყავს ახლობლები, კლასელები ყავს, კლასელი მყავდა, რომელიც მეოთხე კლასში წაიყვანეს თავის დაძმებიანად საბავშვო სახლში, აგერ კოჯორში იყო. მშობლები დედა გარდაეცვალათ, мама სხვა მოხდა ისეთი სამკურნალო დაცემულობა, საიდანაც არ უშვებენ, ფაქტობრივად მამას დაკარგეს და წამოიყვანეს ეს ბავშვები და გავცეთ თელი ცხოვრება ჩემი ტკივილია მათი ყოფა ეს გარდაიცვალა ჩემი კლასელი შემდგომ მოდიოდა ჩემთან პარლამენტში რომ ვიყავ ნუ რა შემეძლო ახლა ეხმარებოდი ბუნებრივი რომ მე გარდაიცვალა და საფლავით საქონდა და ბოლოს მე გავაკეთე ის საფლავი ამ დაუდექი ან საფლავამდე არ მომიყვანო საქმე რა საფლავამდე ამ ხალხს უნდა გვეჩერდონ ის რაც დააგლო ბუნებამ და ბედმა უნდა ჩვენ შეუსრულო და ჩვენ მივცეთ ის სიტყვა და სიყვარული. აა, კაპიტონ, როგორ არ მახსოვხარ? სათხარ კაპიტონ. გამოგვიარე, სულ კითხულობ და დაგვიგარია. მე ძველი ნაცნობი შემომეხმარა. აა, ყველა საინტერესო ის არის ბიზნესს აცავთ კავჭების შემდეგ. ახლა თვითმისენ კარარი ჩემი ახლა მისი პირადი გვემა და წვალება ან დაჭერა სხვადასხვა. უნდა მოიტანოს რაც არის. 5 მილიარდი მარტო საგრესის საბადოდან გაიტანა ნედლი ოქროს და იქეს ფინანსია ვერცხლია სტრონციუმია ამის სახით ბათუმის და ფოტოსპორტები და უნდა მოიტანოს ეს ნახე. აუცილებლად უნდა მოიტანოს და არასოდეს არ უნდა იფიქროს პოლიტიკაში მოტრიალებაზე ან რაღაცა პარტიების შეგოძიებაზე. შემაძლოს მომასწრო უნდა იყოს უკაცრად. თუნდაც იმით რომ მოიტანოს ის ქონება. ხო ცით დიდარი კაცისთვის ქონებას რო გამორთულ უფრო უარესია ვიდრე ციხეში დაჭერა. ზოგს აწყობს ციხეში დაჭერა რომ ქონება შეინარჩუნოს. აქეთ ერთი მინისტრი რომელიც დაიჭირეს და აი ეს ფუნფულა უტკუნა ყარაცხელია მოჩერა მიცურა ენერგეტიკის მინისტრი იყო მართლა მილიონებში იჭდა დაიჭირეს და ისეთ სიმტკიცე გამოიჩინა დაკითხებზე და ისეთი ვაჟკაცობა გამოიჩინა ჩვენებაც არ მისცა და ის თემი მოპარულ მილიონებში შეჭდა და თან კაცსახელი გამოუდა ანუ ხო გესმით არა უნდა მოიტანოს საღებული აი ეს არის პოლიტიკა და ეს არის ინტერესი და თუ ამოტანას დაჭირეს დაჭირა რაც ამას გავაკეთე იმიგრანტების დაბრუნების პრობლემას როგორ მოგვარებთ? იმიგრანტების რეესტრი გაკეთდება, ყველა შეეთავაზება დაბრუნება და შესაბამის პირობები შექმნა და მე რაღაც ხედავ, რომ პირველ ემიგრანტს ვის დაბრუნდება აი ამ პროგრამით, მე დავხვდები აეროპორტზე და მე მივაცილებ სახლამდე და თუ სახლი არ აქვს, იმ ბინამდე რომელსაც გამოვყოფთ. პირადად ნაცები დროს ოფისი აგიფეთქეს და რუსეთის აგენტობას გაბრალდებიან, უცნობა ესეთ რამეს გიშოვებს და გაშოვებს, არა უცნობა ახლა მე კი არ მიშოვებს, ქვეყანას უშოვებს. ქვეყანას უშოვებს, ქვეყანა დაგვინადგურა და ფაქტურად პუტინის კოლონიად გვაქცია.
მერამდე ვინამდე დამიშავოს ახლა იმაზე მეტი რაც დამიშავოს. ნაცების დროს ის ოფისი აგუფეთქა პუტინის სპეცსამსახურმა, როგორც მერე გაერკვა საგამოძიებო მასალებით. Და გააფეთქეს, იმიტომ რომ ახმა უგდებოდი და თემი სოფლიო შეეხლებოდა რომ საქართველოს არასტაბილური მდგომარეობა. Ასე რომ მოგეხსენებათ არ უყარავთ პუტინს არც მე ახლა მაგ სიყვარული რა თქმა უნდა, მაგრამ ის თვიანად სპეცსამსახურებიდან წარგზავნილია პრეზიდენტის პოსტზე. სპეცსამსახურები ორიენტირებული არიან ისეთ პოლიტიკოსებზე საქართველოს, ვინც მათთან თანამშრომლობს, ანუ საშუალოს ყიდის. ეხლა ჩვენ მაგას არ გავაკეთებთ, არასოდეს ვერ გავაკეთებთ. მეგობრობას, ძმობას, ხიდების აღდგენას ვთავაზობთ რუსებს ტერიტორიების დაბრუნების შემდეგ. რაზეა საუბარი? მეორე ყველას მე ძალიან მომენატრა მოსკოვი და პეტერბურგი 14 წელი არ ყოფილა. მომენატრა დიდი თეატრი, მომენატრა ხატი, მომენატრა ტაგანკაზე თეატრი, მომენატრა ტვერსკი პროსპექტი, იქაა გაზრდილი ახლა ასპირანტურა იქ დავამთავრა და ჩემ თავობა იქ ვიყავ და ნიუ-იორკში არ ვიშებდა მაშინ და პარიზში ეხლა დიდი თავობის შურს ზოგჯერ კეთილი შურით, ხო? რა თქმა უნდა, ერმიტაჟი მოგონატრა, ტრეზაგოვი მოგონატრა, მაგრამ უფრო მეტად მოგონატრა გაგრა, სოხუმი, უფრო მეტად მოგონატრა გალი, ოჩამჩირე, ჯავა, ცხინვალი, ახალგორი. და როცა ამ ნატროს დავიკმაყოფილეთ, ხო? მე აღვადგენთ ამ თეატრს, მაგრამ ეხლა ნუ პუტინის აგენტურა უნდა დაარეგისტრირებული არის პოლიტიკურ პარტიებად ეს აგენტურა და იმდენი ფული მოდის ხალხო მოსკოვიდან აი ამ ტიპებზე. კიდე კარგი არ იყინებენ ბოლომდე, თორემ აქამდე არავითარი არმია რუსეთს არ დაჭირდებოდა, ისე მოწყობდა ქაოსს და ისე დაგვიბრუნებდა ორბიტაზე. კიდე კარგი არ იყინებენ, ალბათ პირად საქმეებზე ხარჯავენ ის აღსაშენებს, ზოგი რაღაც ბიზნეს აკეთებს და უზარმაზარი 70 მილიონი დოლარი იყიდება მთელი რუსეთის ტერიტორიაზე ბიზნესიდან, ამას ემატება ქართული ბიზნესმენებისგან, ამას ემატება სპეცსამსახურების სპეციალური დახურული ბიუჯეტი, ხო არა ესეთი დივერსიული საქმიანობების საწარმოებლად მეზობელ ქვეყნებში, აი ეს თანხა